Batumis ხელოვნების ცენტრში საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი ერისიონის კონცერტი გაიმართა. 139 წლის ისტორიის მქონე ანსამბლი წევრებმა ბათუმის მაყურებელს ქორეოგრაფიული და ვოკალური ნომრები შესთავაზეს. ორმოქმედებიანი მუსიკალური შოუ პროგრამა ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელის ჯემო ტუორსელის 79 წლის იუბილეს მიეძღვნა. ერისიონის კონცერტით მუსიკალური ფესტივალი ბათუმური გაზაფხული ოფიციალურად დაიხურა. ამაყივარ რომ ასეთი დონის ანსამბლი გვაქვს. ეს არის სოფლიო დონის ბრწყინვალე ანსამბლი და მადლიერი ვარ მე ბატონი ჯემალ ტყვაშელი სამგარემოებისაგან. არაჩვეულებრივი მაყურებელი იყო, ყოველთვის ესეა ბათუმში, ყოველთვის ძალიან ემოციური და ძალიან კარგად იციან ქართული კულტურის ფასი. გამეწმუნებით რომ სოფლიოს მრავალ ქალაქში მომიხდა, მომიწია ყოფნა ჩემი დაბადების დღე. დაწყებული პარიზით, ნიუ-იორკით დამთავრებული შეიძლება და რა ვიცი. დამეზმუნეთ რა არის რიტონის სიტყვები ეს ჩემი ხალხის მოლოცვა სათ ყველაფერს მიჩემი